Rachteba tarifele stau, se sarizdres mtavari, kit, covis, tu izdur de barande, interrudidan. Tarifele sirdis mtavari, samizne, amdronde, orive sector, șic, erzo sectoria, business, ida, aramokala kebi. Tun sam, hrib situația, uprogar, ulie, gazis, vidre, electroenergie, șemfoași. Electroenergie, tarif, tandak, afșire, bitrat, gushinga, vidit, sariz, romen, gurhesis, tu izdur, tarifi, nu intel, hutime, tedit, tedit, gazir, da, schvahe, sebi, șemfoași, zogan, tarifi, gazir, bulia, zogan, birikit, șemfoași, rebuli, tunca, umravlesi, sebi შემთხვევაში მაინც ძვირდება. Მოდი აქვე ვთქვათ რომ ამ სექტორში მეტი შანსი გვაქვს დავაბალანსოთ ტარიფი იმ შემთხვევაში თუ პოტენციალს ავითვისებთ ჰესები რომ შენდებოდეს და გენერაციის წყაროები იზრდებოდეს ტარიფის ბუნებრივად მართვა უკეთ შესაძლებელი იქნებოდა. ამას ვერ ვიტყვით გაზზე. აქ პირდაპირ იმპორტზე ვართ დამოკიდებულები და შესაბამისად ლარის კურსის მერყეობა ძალიან დიდ პრობლემებს ქმნის. თბილისი ენერგიის გადაწყვეტილებას რომ კერძო სექტორისთვის გაზი გაეძვირებინა დეტალურად ვაშუქებდი თუ მის კურსში თუ საქმიან დილაში, საქმიან დილას ანალიტიკაშიც გავარჩიეთ ეს თემა გალდენ ტაგართან ერთად, ამიტომ სრულიად მოულოდნელი იყო ეკონომიკის მინისტრის გუშინდელი განცხადება, რომ თბილისი ენერგი ბიზნეს გაზის ტარიფს არ გაუზრდის. ამ დრომდე თბილისი ენერგიისგანაც ამ განცხადების არც დადასტურება გვაქვს და არც უარყოფა. Amis paralelurat gushinve gavigat rom sakartvelos ekonomikis saministrosa da azerbaijanul martob kompaniya sokar shoris romelis sakartveloshi socialuri sakartvelos socialuri gazis tarifs sheamtsirebs ganakhlebuli gazis tarifi sokarisgan shesasqid 200 million kubur metr bunebri vairze gavtsoldeba rats mtliani mokhmarebis 7% kholo ushualod mosakhleobis mokhmarebis 20%ia kharep shoris gaformebuli shetankhmebis mikhadvit es bunebrivi airi mosakhleobistvis da tmo elektros გურებისთვის იქნება განკუთვნილი. ბაზრის ლიბერალიზაცია სანამ დაგვეწევა როგორც ჩანს სახელმწიფოს მხრიდან ტარიფის პირი რეგულირებას ვერც კერძო სექტორი ვერ არიდებს თავს. რა შედეგის მომტანი შეიძლება აღმოჩნდეს ასეთი ტიპის იძულება, წნეხი, ჩარევა, რაც გინდათ ის უწოდოთ მთლიანად ჩვენი ენერგეტიკული სისტემისთვის და მისი მდგრადობისთვის მურმან მარგველაშვილი დავპატიჟეთ სტუმრად რომ გაანალიზოს ჩვენთან ერთად ის სიტუაცია, რა სიტუაციაშიც აღმოჩნდით დღეს ეკონომიკის მინისტრის გუშინდელი კომენტარი შემდეგ გაზის ტარიფთან დაკავშირებით ბატონო მურმან მოგესალმებით დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და მოდი პირდაპირ კითხავთ არის თუ არა ეს ზეწოლა თბილისის ენერგიზა და ამას გეკითხებით ისე რომ მახსოვს რომ მე და თქვენ ახლა ბუნებრივ მონოპოლიზმზე უნდა ვისაუბროთ ძნელი სათქმელია პირდაპირ ზეწოლა არის თუ რა ის არის ურთიერთობა მაგრამ ხადაჩელება ითქვას რომ ესეთი ტიპის ჩარევა და ესეთი ტიპის ურთიერთობა არ არის ის რისკენაც ჩვენი ქვეყანა უნდა მიდიოდეს იმიტომ რომ კერძო ბიზნეს თავისი ინტერესები უნდა ქონდეს და ეს უნდა იყოს დარეგულირებელი მარეგულირებელის მიერ სწორად იქ სადაც არის მონოპოლია, მაგრამ სადაც არ არის მონოპოლია, იქ უნდა იყოს ბაზარი. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს აღრევასთან საქმე, იმიტომ რომ თბილისი ენერგი დე-ფაქტო არის მონოპოლისტი გაზის სექტორში და ის განაცხადე, რომ თვითონ აწესებს ტარიფებს, ესეც არის დარღვევა რეგულირების პრინციპისა. ან უნდა გავაჩინოთ კონკურენცია ამ ბაზარში, ისე რომ თბილისი ენერგიის მხოლოდ თავისი ქსელური ტარიფს უდგენდეს მარეგულირებელი კომისია ყველა ქვე სექტორში, ან უნდა მოხდეს დაქვემდებარება რეგულირებისადმი. და აი ეს არაფორმალური მოლაპარაკებები და ესეთი ურთიერთობები საკმაოდ ცუდ მოგონებებს აჩენს და არა დასავლური, თქვათ, ლიბერალური დემოკრატიის და განვითარებული ქვეყნის ნიშანია, არამედ პირიქით, საიდანაც წამოვიდა. ბატონო მურმან, 30 წლის წინ. მესმის, ბატონო მურმან, მაგალითად თბილისი ენერგი პირდაპირ ამბობს, რომ მას ტარიფის ზრდა სჭირდება იმისთვისაც, რომ მიწოდება გაზის იყოს უწყვეტი. აი, ვინ ხდება პასუხისმგებელი ასეთ დროს, როდესაც ტარიფი შეიძლება არ გაიზარდოს, შეიძლებას ვამბობ, რადგან რობით გადაწყვეტილება რომ ის გაზრდილია, ყოველ შემთხვევაში საპირისპირო ჯერ კომპანიასაც არაფერი უთქვამს, მაგრამ თუ არ გაიზრდება, მაშინ ვინ ხდება პასუხისმგებელი უწყვეტ მიწოდებაზე? ეცე ძალიან კარგი შეკითხვა არის და სწორედ კარგი იქნება თუ კი მოქალაქეები პასუხისმგებლობით მიუდგებიან ამ საკითხს, ამ შეკითხვას და ბოლომდე გავერკვევით
tu ratom it hovda magalitat pelis energie am tarifis gazrdas. An rodesat sa ministro tu iki is artsmonev da ruarunda gazdile qot ra argumentebit aris. Ra moguaqldeba, moguaqldeba tu ara investitsiis kselshi investitsia da gazis mitsodebis da kharishi da servisis kharishi. Tu ris kharzde მოხდება ეს შემცირება თუ კი ის მოთხოვნილი გაზრდა იყო ლეგიტიმური. ლარის გაუფასურების ფონზე ეს კითხვა დღეს დღას დღის წესრიგში ბატონო მურმან აი ლარს რომ შევხედოთ ხომ ამ შემთხვევაში ეს კითხვები დღის წესრიგში დგას რეალ იმიტომ რომ საუბარი ნახეთ არ მიდის იმაზე დიახ საუბარი იმაზე არ მიდის 24 თეთრით უნდა გაიზარდოს თუ რამდენით უნდა გაიზარდოს საუბარი მიდის იმაზე რომ საერთოდ არ Absolut, dar Martale Bzande, mis Laris Kursis, Suale Baduva, Radkman, da, Aisa Heba, Antale Bzande. Magram, Ase Marcielu, Bitchuen, Tlian Surat, Verdau Hatau, da, Amito Arisa Cero, Ru Ais Nteli, Taripi, Mat Shoris, Comerciul Sectoris, da, Sima Hingia, Rudesat, ნაწილი რეგულირდება, ნაწილი არ რეგულირდება და მონოპოლისტის ხელში არის ფაქტიურად ეკონომიკა გადასული და მისი გადაწყვეტილებების ხელში, ეს უნდა დარეგულირდეს კომისიის მიერ, უნდა გახდეს გამჭვირვალე და უნდა ეს ყველა რიცხვი, მონაცემი, ისევე როგორც ელექტრონის სექტორში ითვლება სხვა საწარმოებისათვის, აქაც უნდა იყოს ზუსტად გახსნილი და უნდა იყოს ცნობილი. დამიჯერეთ, არც ეკონომიკაში, არც პოლიტიკაში და საერთაშორისო ურთიერთობებში უფასო არაფერი არ არის. Ჩვენ თუ პასუხის მგებლობით ვეპყრობით ჩვენ მომავალს, უნდა ვიცოდეთ ყველა დეტალში სად რას ვიხდით, რატომ და დამჯერად ველოდ უფრო უსაფრთხო და საიმედო იქნება ჩვენი მომავალი. კი ბატონო, და ელექტროენერგიის ტარიფთან დაკავშირებითაც კითხავთ, მოლოდინი რა გაქვთ და აქ რა ტრენდს უნდა დავაკვირდეთ? გაძვირდება? Ჩვენ გვაქვს კვლევა გაკეთებული, რომლის მიხედვითაც ბოლო 10 წლის განმავლობაში ელექტრობის ტარიფები ყველა დანარჩენ ყველაფერთან შედარებით გაიაფებული არის სადღაც 20%. შესაბამისად, ბუნებრივი იქნება ის, სულ ყველაფერსო თავი დავანებოთ, რომ ეს ზრდა მოხდეს. გარდა ამისა არის დაგროვილი, ასე ვთქვათ, გადავადებული ინვესტიციები და დაგროვილი ზარალი კომპანიების. არის შემცირებული მოხმარება ელექტროენერგიის იმასთან შედარებით, თუ რაც იგეგმებოდა აი კოვიდის გამო, რომ ეს არ ყოფილიყო. ამიტომ ყველა არა, მაგრამ უმეტესობა აი ამ ფაქტორებისა მიანიშნებს, რომ ტარიფი სავარაუდოდ უნდა გაიზარდოს. კი ბატონო, თუ არ გაიზარდა, ეს იქნება მაჩვენებელი იმისა, რომ ჩვენ მამას მაინც ვიხდით, ოღონდ ვიხდით არა ტარიფით, არამედ რაღაც ბიუჯეტით და არასწორი ფორმამდე. კი ბატონო, გასაგებია და სულ ბოლოს კითხავთ და მოკლედ მინდა ამ შემთხვევაში თქვენგან პასუხი, თუ არის დათვლილი, რომ მაგალითად მოსახლეობაზე რომ ნაწილდებოდეს, ანუ ეს წნეხი ტარიფის ზრდის დაბალანსებული რო იყოს მოსახლეობით და კერძო სექტორით, ეს მოსახლეობისთვის უფრო დიდი ტვირთი იქნებოდა, ვიდრე ის, რომ საბოლოო ჯამში მას ყველაფერი უძვირდება შემდგომ, რაშიც ელექტროენერგია ან გაზი არის ჩართული. Ეგონე, აქ არის ერთი გადაწყვეტილება მისაღები. ყველა განვითარებულ ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებში, მოწინავე ქვეყნებში, ტარიფი არის ჩვენზე ბევრად მეტი. ოღონდ იქ ბევრად მეტი არის განვითარებული ეკონომიკა. ამიტომ ჩვენ ან უნდა ავირჩიოთ, რომ გვინდა ვიყოთ კეთილი მთავრობის შემყურე საწყალი მოსახლეობა, რომელიც იმედად არის ვიღაცის, ან პასუხისმგებლობა ავიღოთ, მოვითხოვოთ ეკონომიკის განვითარება, შემოსავლების ზრდა და ტარიფების დადგენა თავის რეალურ სიდიდეზე. კი ბატონო. აი ეს არჩევანი გვაქვს, ან ერთი მიმართულებით მივდივართ, ან მეორე მიმართულებით მივდივართ. თუ პასუხისმგებლიან მიდგომას გამოვიყენებთ, მაშინ ხო? მესმის, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო საუბრისთვის. Მადლობთ. მურმან მარგველაშვილი იყო ჩვენთან.